Hello, მოგესალმებათ და თქვენ დღეს ამ ვიდეოში ჩვენ გადავიღოთ Minecraft-ი და Minecraft-ი ჩვენ დავიწყოთ, კაროჩე, ახალი World-ი რა. და მოდი დავაწეროთ subscribe. Minecraft-ს ვწყობთ რა დღეს, როგორც აჰა. ძალიან შენი ვიპოვე. კიდევ ვიკეთეთ, კაროჩე რა. და ახალ World-ს ვიწყებ, კაროჩე, survival-ს და ამიტომაც ჩვენ survival-ს არა hardcore მოდს და დავიწყებთ. მოდი შევქნათ და აბა ჩვენ ვიცით და უე ჩვენ უნდა გავიაროთ რა. მოგცემ სხვა ეკრანი ესე უნდა გვქონდეს რომ დავინახო როგორ იღებს და ესე რა. და მოდი დავიწყოთ უკვე hardcore და ეს ძალიან ცუდია გადაღება, მაგრამ სხვა გზა არა. კაი, მოდი დავიწყოთ. გადაღება. კაი, მოდი ცოტა ხანი ესე იყოს და მე რომ მე ხანდახან შევამოწმებ ხოლმე რა. გადავიღოთ, კი არა, ფუ გადავიღოთ რა. ესე. ხე მეგონი ახლა პირველ რიგში ვაჭვირე და გავაკეთოთ მოდი კრაფტ ტეიბლი და ვკრაფტოთ და მაუსი რატო გაჩნს ძმა? კი, მაუსი არ ჩანს გაჭედა, მაგრამ ეგეთ. კაროჩე რა მოდი ეს უნდა დავკრაფტო და აუ მაუსი რო ჩანს ძალიან ძნელია ნო. ეჰე. მაუსი არ ჩანს, მაგრამ ძალიან რთულია. ასე უნდა კიდევ ვიკეთოთ. აი ასე ჩანს, მარტო მაუსი სხვა გზა არაა, მოდი ვისთ რა. ერთ დებილობას უნდა გავკრიბინოთ, მაგრამ და ეგეთ. მოდი ახლა ავედით იქით და ბოშ ბოდიში რა მეგობრებო, ეს უნდა გადავიღოთ, მაგრამ სხვა გზა არ არის რა, ამიტომაც სამწუხაროდ ესე გვიწევს გადაღება რა. ბოდიშით გიხდით. ნუ შეიძლება სხვა სხვა გამოგიდეს, მაგრამ არა უშავს. აუ კრაფტებული რატომ მივატოვე მეც, მაგრამ გარი ვარ. კი დავიკეთოთ. მოდით აბა ჩავიდეთ ახლა რა. ქვები ავუშვათ ეგრევე რა. რა ჰარდქორში ვართ აქ ის კი არ არის. რა ქვია პატარა რაღაც ვორდი შეიძლება არ მოვკვდეთ ეგრევე, მაგრამ ნუ ვიცავთ ჩვენ რომ არ მოვკვდეთ რა. ავიქეჩოთ კოჩი ამ ორზე რა. ბევრი ის გვინდა ვაფშე აქ რამე და ძალიან დაგვიღამ და უ ბიჭო, აი ხო ეს რა. ჩემი ხო რომ მესმის კი ჩემი ხო განმეორებითი რა. და ეგ ვიდეოს პრობლემა თუ ისე თო. კი არ ვიცი კოჩი ეს პრობლემა დავიკეთოთ. ძალიან ვსურთ. ეხლა არა მეგობრებო, კაროჩე, ნუ ხო იცით ეს ეს კომპიუტერი საათი ურევს და ეხლა არის ზუსტად 12 რა. და გადავიღებ ამ ვიდეოსაც და დავწვევით, დავიძინებ რომ ხო არ უნდა ავდგე, რომ აზი და მე კი 12-ზე კი აქა ვარ. მაგრამ კაი. აუ ბიჭო, ისა წავიღე. ბიჭო, რძო. აუ თავი ამტკივდა მაგარი, იმიტომ რომ ჩემი ხმა მეს ესე ძალიან ცუდად და მე მიშლა. მაგრამ ეს კრაფტებული დავკარგე ძმა. კრაფტებული დავკარგე, კაი. ძალიან კარგი, კარგი. კაი, მაშინ აქედან დავკრაფტოთ ის. სატყუედ გამოვიყენე ახლა ვერ კრაფტებული. აი ეს მოიტანთ, ესეც, ესე დააყარე ვაფშე ბოლომდე. და აუ ესე დავიკრიფტიო. და ეს დავკრაფტოთ რა. მე აქ დავიჭერ ყოველ შემთხვევაში ზუსტად დავაერთე ახლა და ამას ახლა დავილაგებ აქ. ასე და ასე. ლოგინი გვინდა სასწრაფოდ რა. ძალიან ცუდად იძლევა თავს მოვედი ჯუნგლებში. ამიტომაც ძალიან ძნელი იქნება რა. ლოგინის პოვნა. მე იქითაც რო გადავედი, იქაც ჯუნგლებია რა არის ძმა რა იყო. რა ყველგან ჯუნგლებია ძმა. აუ ეს უბრალოდ მე რაღაც ნერვებს მიშლის, მაგრამ აი ეს კი ეს რო არ იყოს კიდე ესე ხრჩები ხმა არ ისმის რა ვიდეოში. აუ, ეს ძალიან არ მომწონს ტყე, ეს თეთრი როა გახსნილი იქ, სხვა გზა არა რა. ერთი ვიდეო მე უბრალოდ დავდე უკვე რა კომპიუტერით და როგორ მოგეწონა თქვენ შაბას და ხო რა. შაბას როგორ მოგეწონათ. აუცილებლად გამოიწერეთ მეგობრებო, ძალიან მაგარი ხარისხიანი ვიდეოები მინდა შემოგთავაზოთ, აი ეს Minecraft-ზე, მაგალითად hardcore-ის Minecraft-ზე, ყველგან შემიძლია რომ ძალიან მაგარი ვიდეო შემოგთავაზოთ რა. და ნუ შეგიძლიათ რომ გამოიწეროთ უბრალოდ ჩემი არხი და ლაიქოთ ვიდეო და დანარჩენი მე ვიცი რა უკვე. აი ეხლა გავაგრძელოთ ჩვენ ისევ ჩვენს ვიდეო და რავი, თქვენ გირჩევთ რომ გამოიწეროთ ჩემი არხი და უფრო ხარისხიანი ვიდეო დაიდება ვიდრე ტელეფონში იდებოდა, იმიტომ რომ ტელეფონში ესეთი ხარისხიანი ვიდეო ვერ დაიდებოდა ფიზიკურად, იმიტომ რომ ტელეფონში არც Minecraft-ი იყო და არც დიდი არაფერი რა. კარგი, წავედით. ამას დღეს დავდო, ბარემ დღეს დავდებ მაშინ, ავე აღარ გადავიღო. მაგრამ დღეს ხო დავდებ ამ ვიდეოს მაშინ. ორი ვიდეოს მივაყრი ერთად და ეხლა წამოთ ამ ნახავ მეგობრებო, კაროჩე, რამდენი ნახვა ქონდა. ეხლა რო დავდე იმ ვიდეოს წუთით. თუ არ გავიზარდ წუთით. ესეთი მაგარი ის დამიწერე, ესე ქვია კომენტარი მეგობრებო. ჩემი ძმა რა დრო იყო რომ ერთად ვიღებდით დანული გამონწირი ყავდა ცნობილი და ცნობილი რომ გახდებით აი მახსოვრეო. ეს არის მეგობრებო ბს ლუკა წერია. ნუ იუთუბერი არ არის, მაგრამ ადრე ცდილობდა, აღარ არის რა იუთუბერი, მაგრამ ერთი ვიდეო უდევს და რავი შეგიძლიათ გადახვიდეთ და გამოიწეროთ. ასეთეთ ეხლა მაგის იმას გეტყვით ბს ქვედა ტირე ლუკა ქვედა ტირე ხუზა. გადადით და რავი გამოიწერეთ მაგის არხიც რომ მაგას მოტივაცია მიეცეს და ახალ-ახალი იუთუბერები უნდა დავიწყოთ უკვე რა, იმიტომ რომ ნუ ახალ-ახალი თაობა მოდის და ახალ-ახალი იუთუბიც უნდა დავიწყოთ აუცილებლად რა. ამიტომაც აუცილებლად რა. აუცილებლად უნდა გამოიწეროთ არხი რა, რომ აი ძალიან ბევრი ესეთი კონტენტი შემოგთავაზოთ რა. კაი. ახლა კი, ნუ ისე მეგობრებო, ვლოგების არხის გააქტიურებას ვცდილობთ, იმიტომ რომ ეხლა გიოს ვეტყვი და ალბათ ესეთი კვირას ალბათ ვიდეო შეიძლება დაიდოს, იმიტომ რომ კვირას ვაპირებთ გადაღებას, არ ვიცი რა, ჯერ გიო მას ყავს შესაძლებელი. შეიძლება მე და გიო გადავიღოთ ვლოგების არხზე ძალიან მაგარი ვიდეო. მაგრამ ეხლა მშია და რა ვჭამო. კუნძულ, ანუ ჯუნგლებში ვარ და საზამთრო არ არის. ასეთი რამე გაგიგიათ? ჯუნგლებში ვარ და საზამთრო არ არის. მაგათ შეიძლება იყოს, მაგრამ აქ უაჭველი არ იქნება ძმა? შანსი არა იქნება. ო. რაიმე. მე ვთქვი მეგობრებო, გიოსთან ერთად შეიძლება აქ ვიდეო დაიდოს ხოლმე პოსტ, არ ვიცი რა ჯერ ზუსტად. იმიტომ რომ ის არის რა. არ ვიცი ჯერ აქ მესენჯერში დაურეკავ ალბათ და მესენჯერით უნდა დაველაპარაკო, არ ვიცი რა ზიარა ვარ ჯერ, მაგრამ გიოსთან ერთად მარტო ალბათ Roblox-ი იქნება რა. მე დიდი არაფერი. Roblox-ი აუცილებლად დაიდება პოსტ და აი ჩემი ხმა რომ მეორდება ნერვებს მიშლის ბიჭო და მაგარი ხა ჩავარტყავ რაღაცას და აუ მშია აუ ჩვენ გავეთებოთ დაბრუნდეთ ისევ. აქ ბევრი საზამთრო იყოს ალბათ აი დავინახე. ო დაღამდება ეხლა რა. რა კაია. მშვიდდები რომ ეს ძალიან აღარ შე და არ მოკვდები. თავს ვერ მშვიდებ რა, უცებ მე კვდები. აი არ იყო რამე წარე მომენტით რა ცხოვრებაში. ნამდვილად ჩემ ცხოვრებაში. აუ შე. კაი. პანდა, პანდა, კაი. მოცება ვიღოთ. აუ ვიღაცა მომწერა ბიჭო. კაი, გავაგრძელოთ ისევ ჩვენი ვიდეო. ისევ რაღაც მომენტების გამო შეწყდა და კაი. აი მეგობრებო, ნელ-ნელა უნდა ვისწავლო გადაღება, სადაც ანუ ძალიან მაგრად გადავიღებ რა. ნუ ჯერჯერობით ეს მარტო დაწყება, სტარტინგია რა, სტარტინგ ეს არის და დამონტაჟება რაღაცები ჯერ არ ვიცი, მაგრამ ვიდეოს დადება ელემენტარული ვიცი უკვე რა. რა ძალიან მაგარი რაღაცებს მოგთავაზებთ და ვაპირებ კიდევ გეგმავ, რომ ძალიან მაგარი რაღაცები დავამატო რა, ჩემ არხზე და ჩემი არხი განვავითარო და ავიდეთ 400 გამომწერზე, ძალიან მალე. აი ძალიან მალე ავალ, შეგვიძლია ავიდეთ ძალიან მალე 400 გამომწერზე რა. და ანუ მოგეზარებათ ძმაო, დააჭირეთ subscribe-ს და მე კიდე შემოგთავაზებთ ძალიან მაგარ ვიდეოებს რა. რავი, თუ არ დაგეზარებათ, დააჭირეთ აუცილებლად რა. ახლა პროსტა გვიანია და ვილაპარაკობ ხმამაღლა, თორე მეშლება და ხო, იმენა, პირველ რო ვიღებ კაროჩე კომპიუტერში ვიდეოს რა, არ ვარ მეჩვეული და იმენა. ამას მეგობრებო დიდი რო გავიზრდები, თუ იუთუბერი ამოვედი. გავიხსენებ ამ ვიდეოს აუცილებლად. კაი, ჩვენ სადმე ხა მიწის ქვეშ უნდა გავიგებთ, იმიტომ რომ ვეღარ მოვასწრებთ სხვაგან. მაგრამ არ გამოვა მიწის ქვეშ, მაქვს წყალია. აი აქ გავიკეთოთ პატარა რაღაც ბუნკერი, მაგრამ და იცი ცოტა ხანი დაღამდეს და მე რო რამე მერე ვიფიქროთ, იქნება რამე ვიპოვოთ მაგ ერთ შევტარებთ და კაი. არ არის ბიჭო, ვაფშე არაფერი არ არის, ანუ რომ მოგინდის ძმა რაღაც ხეები კი არის, მაგრამ აი საჭმელი რომ მოგინდის არც სხვა არის, არც არაფერი. აა თევზები თუ მოკალი მარტო. ძალიან თროები თუ აი. მე მგონი ცაებს არ ამატებენ, ამიტომაც არ მგონია გამოვიდეს. ამიტომაც არ გამოვა რა ალბათ. კაროჩე მეგობრებო რა, მოდი ეს იყო ჩვენი ვიდეო. აუცილებლად გამოიწერეთ და ალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და ასეთ ბევრ ვიდეოს შემოგთავაზებთ. აი თქვენ პროსტა დაწერეთ კომენტარებში რები გინდათ რა. გინდათ Minecraft-ი, Roblox-ი, რავი, ნებისმიერ ჩემი GTA 5 შემიძლია გადავიღო, კაროჩე ყველაფერი რა. დაწერეთ რაც გინდათ და ნებისმიერ რამეს გადავიღებ. აბა ეგეთ და ბახოთ რა, უნდა წავიდე ახლა და ძალიან გვიანია თორე არ წავიდოდი თან დამონტაჟებასაც ხო უნდა დრო და მაგიტო რა, აბა და ბახოთ ნახვამდის მომავალში შეხვედრამდე.